მოგესალმებით, ივანე მგალობლიშვილი, უშვილობის ცენტრი დომინანტი. ჩვენ ვაგრძელებთ მიმოხილვას უახლესი მეთოდების, რაც დღეს ვიყენებთ რეპროდუქტოლოგიაში, ანუ უშვილობის მკურნალობაში. დღეს ძალიან საინტერესო მომენტს მე გაჩვენებთ, ძალიან საინტერესო ოპერაციას, როდესაც ქალი უშვილობა გრძელდებოდა 8 წელი და დადიოდა გამოკვლევები ყველა ჩაატარა სალპინგოგრაფიაც, რენტგენით, გისტერორეზექტოსკოპია, მაგრამ ეხოსკოპია რა თქმა უნდა, მაგრამ დიაგნოზი არ იყო, იმიტომ მილები იყო გამტარი, საშვილოსნო ნორმალური, საკვერცხები ნორმალურად მუშაობდა და ჯამთელიც იყო მაგის ქმარი და 8 წელი იყო უშვილობა და მოვიდეთ ჩვენთან და რა ვნახეთ აი ახალი მეთოდით, მიკროგისტეროსკოპიით, ფერტილოსკოპიით. გაჩვენებთ სხემით საშვილოსნო ზღრუ. აი მილები. 1 მილი, მეორე მილი. საშო. და ეს ყველაფერი არის მუცლის ზღრუში და 2 ნორმალური საკვერცხი. აი ასე გამოიყურება სხემატიურად ნორმაში. და აქ ქონდა ჩვენ შევედით აქედან ვიდეო კამერით, მიკროსკოპიული ვიდეო კამერით შევედით აქედან საშოდან და აქ და აქ და ვნახეთ აქ დიდი პოლიპი, რომელიც არ ჩანდა. აქ ჩვეულებრივად ჩანდა ეს მილის სანათური და პოლიპი ფეხზე იყო და ფეხზე იყო კეტავდა პრაქტიკულად ამ მილს. ასეთი უფრო პატარა 2 პოლიპი იყო მეორე მილშიც. აი ასე. მეორე მილშიც, რომელიც კეტავდა ამ მილს. რა თქმა უნდა, უბრალო გისტეროსკოპიით არ ჩანს ეს პოლიპი. აქ ისე ღრმად ვერ შედის უბრალო გისტეროსკოპია. არ ჩანს სალპინგოგრაფიაზე, იმიტომ რომ რენტგენზე სითხე წნევით შეჰყავთ და სითხე გადის ჩვეულებრივად მილებში. გასასვლელი აქვს. მაგრამ განაყოფიერება რომ ხდება მილში. აი ეს ნაყოფი რომ უკვე იზრდება, მილმა უნდა გადაიტანოს საშვილოსნოში და საშვილოსნოში ეს ნაყოფი უნდა მიმაგრდეს. და აი აქ ვერ გადის. აი ამაში ისტმუსში, ამას ქვია ისტმუსში, ჩაკეტილი აქვს გზა და იღუპება აი აქ მილში. ასეთი სიტუაცია. რა გავაკეთეთ ჩვენ და თქვენ ამას ნახავთ? რას ვაკეთებთ? ჩვენ შევდივართ
მილში და ამ პოლიპს ვიღებთ ასე. იგივე კეთება მეორე მილში. შევდივართ და ვაკეთებ გვაქვს ეს პოლიპები. თქვენ ნახავთ ამას. всё, ოპერაცია ამაზე დამთავრებულია. მილები თავისუფალია, სანათურები თავისუფალია. მეტი არაფერი არც ჭირდა ამ ქალს, რომ იმდენი ხანია იყო უშვილობა და მარტო ჩვენ შევძელით ამ დიაგნოზის დადგენა და დავეხმარეთ. აი თქვენ ხედავთ, როგორც ჩვენ შევედით საშვილოსნოს ღრუში, შევდივართ უფრო სწორედ, აი კედლები, აქ ხდება პატარა პოლიპები, ეს გამოსტორდება ძალიან მარტივად. ეს შევდივართ მარჯვენა კუთხე და მარჯვენა მილში. თქვენ ხედავთ თავისუფალი კუთხეს. არაფერი არ ჩანს. მილი გამტარია ამ შემთხვევაში, როდის თუ რენტგენი ჩაატარეთ ამ მილების, რენტგენი გიჩვენებს გამტარ მილს. მაგრამ აი ახლა შეხედეთ მილში რა არის რამხელა პოლიპი, რომელიც რა თქმა უნდა უშლის სორსულს. აი შეხედეთ, აი პოლიპი. შეხედეთ რამხელაა უზარმაზარი პოლიპი, რომელიც პრაქტიკულად კეტავს ამ მილს. და ჩვენ გამოგვაქვს ეს პოლიპი, ისე რომ არ დავაზიანოთ. აი, всё, თავისუფალია მილი, ხედავთ. ეს პოლიპი მილში არ ჩანს, არც ეხოსკოპიურად, არც რენტგენზე, არც გისტეროსკოპიაზე, გისტერორეზექტოსკოპიაზე. აი ჩვენი მეთოდით მიკროგისტეროსკოპიაზე ჩვენ აღმოვაჩინეთ და გამოვიყეთ ეს გავანთავისუფლეთ მილი. აი ეს მეორე მილი მარცხენა. აქაც ხედავთ პოლიპი გამოჩნდა. აი გამოვიღეთ, აი რამხელა პოლიპი. რა თქმა უნდა, ეს უშლის ორსულობას ორივე მილში უზარმაზარი პოლიპები, რომელიც კეტავს შესასვლელს. აი გამოვიღეთ მთლიანად პოლიპი. და პრაქტიკულად ოპერაცია ამაზე დამთავრებულია. ეს ქალბატონი დაორსულდება, რა თქმა უნდა, პრობლემა მოგვარებულია. სადღაც 9 საათი მოუნდა ამ ოპერაციას. აი, აბსოლუტურად სუფთა მილები.